მეგობრებო, ბოდიშით რომ გამეთიჩა, ანუ ჩემ ბაბუას ველაპარაკებოდი და ვერ მიგაქციეთ ყურადღება და როგორც ჩანს დღეს ვერ ჩამოვა და მამამ ხო არ ჩამოვა და მოდი ჩვენ მანამდე ჩავალაგოთ იცი. ხო? ხო, ახლა მოდი ჩვენ ხო ჩავალაგეთ ეს ყველაფერი განათებს. ესენი სო დამთავრდა. კიდევ ჩვენ გვინდა აუცილებლად, ანუ შიგნით რაც ჩავიცვათ. ვერ ჩავიცვათ შიგნით, რა თქმა უნდა. შორტები გვინდა, მოიცადე. ხო. აი ესენი ძირითადად შორტები და მაიკებია. ხო, ნინა შეიძლება იყოს. შორტები იქნება ეს დავკეცავ შორტებთან და შეიძლება გარეთაც ჩავიცვა შორტები, მაგრამ რა ვიცი, შიგნით ხორმე და რა ვიცი, ეს მაიკა ისე დასაძინებლად კიდევ მაიკებში არ ჯობებში ჩავდებ ამ მაიკას. ჯობებში არ არის ხო და კიდევ ამ მაიკას, ეს რაც შეეხება ისე მაიკა, რო გავიღვიძებ ისე ჩავიცნო ხოლმე. ხო. და კიდევ რაღაცებს ჩავდებ, რაც მე მინდა და შემოგერთდებით ჯერ ამას დავკეცავ. ესე ვკეცავ ხოლმე მე. სულ ანუ ტანსაცმელები რაც არის დასრულდა ჩემი აზრით. არ დასრულებულა, კიდე რაღაცები ჩავალაგებ, ნასკები რა თქმა უნდა გვინდა და კიდევ რაღაცეები ჩავალაგებ. თქვენ რაც არ იცით და შემდეგ გაჩვენებთ. ოი, კუპალნიკი დამავიწყდა. ესენი მჭირდება. ეს კუპალნიკები. ძალიან მიყვარს კუპალნიკი. კუპალნიკები, რა თქმა უნდა, ცალკე უნდა ჩავდოთ. ეგრე როგორ შეიძლება? მე მომიწევს ლოდინი და დალოდება და თქვენ კიდე ვერ არ მოგიწევთ ლოდინი, რადგან რა თქმა უნდა, თქვენ არ ელოდებით არაფერს და მე ველოდები. ხო და ანუ ბაბუაჩემმა მითხრა, რომ დილა უთენიას 6 საათზე, 7 საათზე მოვიდე და მზად იყავი, ჩაცმული იყავი და წაგიყვან. ამიტომაც მივალთ 10 საათზე თუ 12 საათზე, ამიტომაც გზაში შემოგერთდებით ხვალ. დღეს არის 14. შეიძლება ვიდეო დავდო 15-ში, ამიტომაც არ ვიცი. მაგრამ შეიძლება 14-შიც დავდო და ხო. ასე არის. ეხლა ჩვენ ეს ზურგ ხო აბულენგებს. დაგასტოპებთ და ჩავდებთ მე კიდევ რაღაცებს რაც მჭირდება. ჩავალაგე. ნასკები რა თქმა უნდა ჩავალაგე და ხო. ეს ბოლო ეს არის თუ ხედავთ. ხო. ეხლა კრემეულობები უნდა ჩავალაგო. პომადეულობები, პუდრები. აი მგონია რომ ახალ სახლში გადავდივარ, ისეთი შეგრძნებაა, რომ არც მინდა და არც მინდა რომ ანუ როგორ აგიხსნათ. აქ კიდე სხვა რაღაცეები უნდა ჩავდო. ძალიან ბევრი რაღაცები მიწევს. ეს ოი მიდი ვარ დაინახეთ, არ იყო შეკრული ცოტა. და რატო დაიჩიჩქვა და ჩემოდან დაიჩიჩქვა. პრობლემა შემიჩნდა. არა უშავს, მაგრამ პუდრია, პუდრი პუდრს აკეთებს. ვერ ახლა დახურულია და არაფერს აღარ იცავს. ხედავთ? ანუ კრემეულობებს და რაღაცეებს და მაკრატლებს და მოსაჭირვე ჩხილებს და იმებს ჩავდებ. კიდე რა შევდო? ცეტაფილი კრემი მინდა. კიდევ ეს მჭირდება, რადგან ძალიან საჭიროა. კბილის ჯაღრისებიც მჭირდება. მოკლედ, აი რამდენი რაღაცა უნდა ჩავალაგო. ვაზელინი. კიდევ მჭირდება ეს რაღაცა. ყველაზე შესაჩხურებელი. კიდევ. მოიცა, მოვალ. თქვენ გეუბნებით. აუ, სად წავიდა მანქანა? ვერ დავინახე. კრემელობები მორჩა. თქვენ არ იცით მე აქ. აჰა, ვაზელინი და რაღაცები. მაქვს ეს სებამედი მინდა. სახის კრემი, ვაზელინი თითებზე რო წავისვა, რადგან კანები მაქვს ამძვრალი. ეს დაბანის შემდეგ თმაზე უნდა შეისხა და უფრო დაგისწორებ თმას. ეს აქ შევდოთ. ნუ კიდე რა შეიძლება? ამ ტყუილად ჩავიცვი ეს რაღაცები, მაგრამ აი ჩაბარგება არ არის ტყუილად. მაშინ გავიხდი ამ რაღაცებსაც და ანუ ხვალისთვის დავტოვებ, რაც უნდა ჩავიცვა. კიდევ რა შეიძლება რო ჩავდო ამ კრემეოლობები მორჩა, ერთი პომადას წამოვიღებ, მიშჩონია მეც რომ ერთი პომადა მაინც წამოვიღო და ერთი ჩოკერი და სა. ეს ეს აი თითქმის ამოვიღე. აბა ეს ჩოკერიც ამოვიღოთ. მოდი იყოს ეს და კიდევ იყოს და განახავთ ახლა მანდ რომ მოვალ. ეს კიდევ წამოვიღებ ერთ პომადას და სო. ანუ ესენი წამოვიღე, ჩოკერებიც აქ. მაქვს. ერთს გავიკეთებ გუნჯურობაში და ერთს ჩავდებ, თუმცა რა ვიცი. ამას აქ ჩავდებ, არა უშ. და პომადაც აქ ეგდება და კიდევ აქ ყოფილა ჩემი პომადა, რამდენი ხანი ვეძებდი. აქ ჩავდოთ. მეგონი ეგ მჭირდება, მეტი არაფერი. აუ, აი მე სულ დამავიწყდა. წამოდი ჩემთან ერთად, მოიცა ჩუსტი ჩავიცვა. სულ დამავიწყდა, რომ კბილის პასტაც მქონდა. ისე გადართული ვარ ამ ჩაბარგებაში, რომ ანუ კბილის პასტა დამავიწყდა. ეს დავაყენო ტელეფონი. მოკლედ ეს არის მეორე ნაწილი, ბოდიშით მეგობრებო, რომ ის მეორე ნაწილი არ დავდე. მეორე ნაწილი ჩაბარგება არის, პირველი ნაწილი არის we are going back to the თუ რაც თქვი აღარ მახსოვს. აქ დავაყენებ ტელეფონს, მოიცადეთ. ამას ის აქვს და ჯოხს. ვაი ასერეულობებს ნუ შეამჩნევთ. ამიტომაც აუ, იმაში ჩავყავი არაფერი. თქვენ არ იდარდოთ, ესე ჩემი კბილის პასტა. კბილის პასტა. მე კიდე კარგად ვარ. ამოვიღო მამისი თავსახური. ესე. კიდევ ჩვენ დაგვჭირდება ჩემი კბილის პასტა. სად არის? გამოსავლები გვჭირდება. რომ ბაქტერიები არ იყოს ჩემ კბილებში. უი, სად წავიდა? სპონჯი მჭირდება. აუ, რამდენი რაღაცა მაქვს. სპონჯი მჭირდება, თორე ისე ვერ დავიბან. სპონჯი, რა თქმა უნდა. აუცილებელია. კიდევ ჩემი კბილის პასტა სად წავიღე ხო, ახლა სწორედ ვამბობ. სად წავიღე? აჰა, ჩემ თვალს წინ იყო და ვერც კი დავინახე. ეხლა მოდი ჩავდოთ. მოიცადე, მოიცა, ახლა მომავალ დავასტოპებ. ახლა მოვედი და ახლა წავედით, უი, უი, უი. ახლა წავიდეთ ჩვენ. ახლა წავიდეთ. ხმაური არ შეამჩნიათ. აი მე ბოდიში თუ არ ხედავთ. ვაიმე, კი რა არ გადავარდა. ვაიმე, 18 შეიძლება ბოდიშით. ბოდიში გიხდით. ეხლა ამებს აქ ჩავალაგებთ. ერთი აქ. გამოსაკუთრებული ყარს, მაგრამ უნდა ისექვათ. ეს აქ მეტად. ძალიან ბევრი რაღაცები გამოვიდა, მაგრამ ეს სპონჯიც უნდა ჩავდო. მოიცა და საბანებიც უნდა ჩავდო. ვაი, ახლა მოვა, ესენი დიდი ადგილი არ დასჭირდება, რომ აქ ჩავდებ. ეს კიდე სად ამას კიდე აქ ჩავდებ. არა უშავს, არაფერი არ მოღვა, არ დაიჭუჭება. დავრეცხავ, როცა მივალ და გავაშორ. მოვალ! აი მოვედი. ვაიმე. ეს ორი მოვიტანე, ეს ორი რაღაცა. ეს ჩემი და საბანები არის. ამდენი რაღაცა ვინ იფიქრებოდა რომ ჩაეტეოდა ამ პატარა ჩანთაში. ხო? ის დასრულდა. დასავლელი კიდე რაღაცები. ლივს ეხა ის შევკრიბეთ, რომ ანუ ტანსაცმელები არ გადმოვიდეს. მოიცადე. ეს ხეულია, მაგრამ არა უშავს. აი, შევკარი ბოლომდე. კიდე არ შეიძლება. მოიცა. მოიცა, ფეხსაცმელები! ეგ კიდე ნამდვილად პარკში უნდა ჩავდო. თქვენ რას ფიქრობთ? საბოლოო კარგად ჩავალაგე, პირველად ვალაგებ ჩემთვის. არა, მაგრამ ძალიან დიდი ხანი დამჭირდა, მაგრამ არა უშავს, რადგან ხო არ მივდივარ. დილა უთენია. წავიდე თუ მოიცა, რაზე მივდიოდი? ფეხსაცმელებზე ბასონოჩკი მჭირდება. რა თქმა უნდა, კროქსი მჭირდება. მოიცადე. კროქსი ჩავიძმევ ხვალ. ამიტომაც კროქსი არ ჩავალაგებ, მოიცადე. არა უშავს. კიდევ რა შეიძლება? ბასონოჩკი ხო გავიგე და გავიგე. ძირითადად სულ კროქსებს ჩავიცმევ, რადგან არ მჭირდება ხო და მოდი ამ ერთ ბოტაცაც ჩავიცმევ, ჰა. და შიგნით ჩუსტები კიდევ არა, ანუ სახლში რო ვიბოდი, ანუ ესენი დამჭირდება ჩუსტები. ხო და ახლა პარკს მოვძებნი რომ ჩავდო. და მოკლედ ეგ არის. ამბებს აქ დავდებ. უი, პარკს მოვძებნი და შემოგერთდებით. ვიკავე, ვიცი რომ ტელეფონი ამოტრიალებული არის, მაგრამ ესე მიდიოს და ვაი, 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 ვაი. ძლივს ავდექი. აქ დავდებ ცოტა. შუქი აქ არ არის, ამიტომაც ესე მოგვიწია ჩვენი ვიდეოს გადაღება. ვაი, ესე იყოს. ვაიმე, რა კარგია. ვაიმე, ასეთი დამღლელი არ მეგონებოდა თუ ჩალაგება ექნებოდა. პირველი მოიცა, პირველ რო ჩავალგო. ბასონოჭკები. პირველი ის აქ. მეორე. კარგად არის. მესამე. აქ. მეოთხე. აქ. მოიცით. ეს ჩუსტები კიდევ ჩავდებ. აქ. ჩუსტები მორჩა. კროქსებს ავდებ, რადგან ანუ თანაც აღარ ეტევა, თანაც მე ჩავიცვა ერთი და ხო უნდა ჩავიცვა. არ გაგიკვირდებათ, მაგრამ უყურეთ, ძალიან ბევრი ტანსაცმელი მაქვს. მთლიანი ეს ის ჩემებია, არ ვიცი ხედავთ თუ არა. შესაძლოა ვერ დაინახოთ, ამიტომაც გეუბნებით, რომ ბევრი ისინი მაქვს. მოიცადე, ქუდი მჭირდება. რაიმე. ვაი, აქ დავდოთ, მოვედით ჩემ ჯუჯ ჩანთამდე. ძალიან ბევრი დიდი და ანუ დიდი ვიდეო გამომივიდა. ამ ტანსაცმელებს აქ იმედი არ ამოვარდება, მაშინ შევყვანძავ პარკს ასე. ეს არ იყვანწება. ეს პარკი უნდა მექნებოდა მომავალში. ხვედი აქ შესაძლებელი. აუ, რა კარგი ჩანდა. მოიცადეთ, ეს როგორ იკვრება ახლა? და გავიკვე. აა! როგორ უნდა შეკრა? მოიცა, ესე? აუ, რანაირად? აა, მე მგონი მივხვდი. პირს ახოცი მჭირდება, ოღონდ ორი, ერთი გასამუშავებელი როცა დავიბან და ერთი წყლიდან როცა ამოვალ. ამიტომაც დიდხანს არ დაგაცდით, ამიტომაც მე თვითონ მოვიტან და გაჩვენებთ. ერთი სებომედის პირსახოცია და ერთი ფლამინგოსი. ელენე, ანუ ეს ფლამინგო მოვიტანე. ეს ასე მთიანის. ამას აქ ჩავალაგებ. რა ნანგო აქ იქნება რომ არ ამოვარდეს. ეს კიდე სებამედი არის, აქ აწერია. დავკეცავ. ეხლა კარგად სპეცდამკეცი არა ვარ, როგორც დედები არიან, ამიტომაც რაღაცნაირად ჩავატე. მოკლედ კეპები დამრჩა. მე მოვალ, ცოტა ხანი მოიცადეთ და სტოპების თავიც აღარა მაქვს. აი მოვედი. ეს ერთი ჩვეულებრივი ქუდია, ეს და მეორე კიდე კეპი. როგორც უნდა ფერები თუ გინდა ესე, თუ გინდა შემოიტრიალებ ესე, თუ გინდა ესე. თმები ამეჩეჩა, მაგრამ არა უშავს. აქ კარგად მოვედებ ლაივ. კეპელს მე რა ვთქვი არ ვიცი. ვაიმე, ეს ქუდი როგორ ჩავატიო? მოკეცვად აქ სჭირდება ძალიან დიდი პოლიში. მაგრამ ესე გვიწევს. სო ეგ არის და ექვს. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, ეს არის მეორე ნაწილი. ჩვენი ჩალაგება დასრულებულია. ახლა დამჭირდება ჩემი ანუ ჩემი ბებოს ანუ და დედას დავეხმარება, რომ ესე გადმოგვწიო და მოგეწონათ ახლა გემშვიდობებით. ესე მეორე ნაწილი ჩალაგების და მესამე ნაწილს დავდებ ხვალ. ხო და გემშვიდობებით, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეო და მეყვარხართ და ნახვამდის!.